Քաղաք Թելավში ურბანული განვითარების პროექტი ხორციელდება. Პროექტის ფარგლებში თბილისის გზატკეცილიდან ეგრეთ წოდებული ბატონის წყლამდე 63 საცხოვრებელი სახლის ფასადს და მიმდებარე ტერიტორიას რეაბილიტაცია უტარდება. პროექტი ორწლიანია. Სულ პროექტის ფარგლებში ქვეყნის მასშტაბით 500 მილიონი ლარია გამოყოფილი, საიდანაც კახეთის რეგიონს 20 მილიონი ლარი მომხმარდება. Თელავში კი 5 მილიონიანი ლარის სამუშაოები განხორციელდება. Քაղաք Թელავის ურბანული განვითარების პროექტი în proiectis națilia romelits premier ministris miera inițirebule. Es proiecti gahlaut orțuliani, sul gaketeba samoc da sami საცხოვრებელი სახლის ფასადების რეაბილიტაცია თელავის შემოსასვლიდან, კერძო თბილისის გზატკეცილიდან, ეგრეთ წოდებულ ბატონის წყლამდე. Მუშთამუშაობები უკვე დაწყებულია, ამჟამად მიმდინარეობს სამ კორპუსზე ფასადების რეაბილიტაცია, ასევე მიმდებარე ტროტუარების რეაბილიტაცია, ეწყობა ახალი ბარდიურები.